Çok iyisin ki. Çok iyisin ki. Çok iyisin ki. Scavi era arrivato. Scavi è da 10 secondi a te. Κατηγορίες είναι άμασα. Μίσα, εσγόσι, καποτσέτου. Телевизиის წარმომადგენლებს თხოვთ 1-2 ბრძოლა გვაცადოთ. ჯერ გადაიღოთ. ამ შემდეგ გოგო ბერაშვილი კალანდია და შემდეგ ვიწყებთ მე-11 ბრძოლიდან. სახოკი ამირანი, ხუფენია გიორგი და გაგრძელდება თოთარაული. Secondo me, corretto la cosa, fate la vostra prima. Ადაჭვეტილებას მაინც გვერდით იმსაჯებიერებენ და ძალიან ხო ცეგონადების საგულებო თუნდა კორექტულად
Ова შედეგები და გამოაცხადე თემის მიხედვით. Ერთმანეთს ამსალების გადაწყვეტილებით გამოიფორცა ლურჯმა კუთხე. Monasteri